იმიტომ რომ დღეს ირაკლის დაბადების დღეა. შალონა. დღეს დიდი დღეა, დიდი. დაგიბერდა სიძე. 37 წელი შენ სახუმარო ასაკი ხო არ გონია? ესე იგი, დღეს რო დაიწყება 3 საათზე პატარა ჭიქებით, 6 საათზე გადავალთ მერე საშუალო ჭიქებზე, 9 საათზე განსხვავებულსაც გამოვიტან და 12-ზე! არა, ისე მიყვარს რა ჩემი დაბადების დღე რა. არა, ირაკლის ხუსის დაბადების დღეც კარგია. მაგრამ ჩემი დაბადების დღე მაინც სულსვაა, შენ ხო იცი რა. თარა საჩუქრებს ჩუქნიან? აი შალონა, მაგალითად, 25 წლის წინ მაჩუქეს ველოსიპედი არლიონოკი. 15 წლის წინ მაჩუქეს დიდი 2 კასეტიანი მაგნიტოფონი და ოსკარ პიტერსონის ახალი ალბომი. 10 წლის წინ 04-ის გასაღები. და შარშან დათო გადმოვიდა. არა და რა კარგად მივდიოდი ჩალონა. მაგრამ არა უშავს, აი? ხო ხედავ, ჩემი მარიკუნა დილიდან აფუსფუსებულა. აი, შეხედე? ბეღურა. კი, კარგად გაგიპარსავს. მარიკა. რა იყო? რა გჭირს ირაკლი? არაფერი. ეს გოგიც არ რეკავს, რამე ხო არ მეშლები. ირაკლი, რა მინდა გითხრა? აი ძმა ხარ დათო რა, ძმა ხარ, მიდი. ირან, რამე ცხოველი ხო არ ვიყიდოთ, ოჯახში შემოიტანს სიხარულს და სიხალისეს. ხო, ცხოველი შემოიტანს სიხალისეს, ხო? რა? ისე მართალია დათო. ზაღლი ვიყიდოთ, რაღაცებს ვასწავლით. მაგალითად აი ჩუსტების მოტანას ვასწავლით. შენ გაზეთს მოგიტანს ხოლმე. აუ, მე კიდე რას ვასწავლი, იცი? პერანგების გამოტანას. აქედან ძალიან მაგარი იქნება რა. მართალია მარიკა. ხო. ვიყიდოთ ზაღლი, ოღონდ დიდი და ავი ზაღლი. და აი ამ ოთახის კართან დავაბათ. არა, ირა, ზაღლი არ გვინდა. არა. იცი რა ვიყიდოთ? ისა რა ქვია? თევზი. თევზი კაია, კინძმარში. კარგი რა. მაშინ კიბორჩხალები. რა კიბორჩხალები? აი შენ კიბორჩხალები მოიყვანე, მე ლუცა მოვიტან და ეგ არის რა. აი მე ირაკლი მომიფიქრე. კამელეონი ვიყიდოთ. რა კამელეონი? სუდანში ყოლია ყველას ირაკლი. სუ გაგაგიჟა შენი მგოგომ რა. აბა რა ხარი დათო. ხარი ვიყიდოთ. მაგარია ძალიან. აი ეგ დავაბათ ირაკლი. და დილით სასეირნო წავიყვან ხოლმე მე. ოხ დათო რა. რა? არა? მოიფიქრე ირა. ქათმები ვიყიდოთ. 4. ისე ქათმები კი უნდა გვეყიდა დღეისთვის. კარგი. სად ვაცხოვრობთ? აი მასე. მელიები მოიპარავენ.
კარგი რა ირაკლი აქ მელიებს რა უნდა როგორ არა ორი მელია ცხოვრობს პირდაპირ ბინაში გამახსენდა თუთი ყუში ვიყიდოთ ლაპარაკს ვასწავლით მე ის რაღაცებს ილაპარაკებს ჩვენ ვიცინებთ ხოლმე ის რაღაცებს ილაპარაკებს ჩვენ ვიცინებთ ხოლმე ეგეთი ხო გყავს მარიკა უკვე სანდრო აუ ეხა მე გეტყვით აქ რას ისწავლის თუთიყუში დამიდაყური ერთხელ ერთი ხრცოვანი უსტაბაში გზა ჯვარედინზე იდგა და ფიქრობდა არა მაგას კი არ ეცდას რას ისწავლის ირაკლი რა მინდა გთხოვ მე ვიცი რასაც ისწავლის ამ სახლში თუთიყუში ხო რობერტ მე ვარ მე მგონი შპალერს დავტოვებ იცი მართლა? შპალერი მაქვს სანახავი ელევაზე უნდა გავიქცე. მარიკა, მოიცადე. მე. რა შენ ირაკლი? მე მარიკა. სულ დამავიწყდა. საჭმელი მზად არის და მაცივარშია. წავედი. მოიცა მარიკა და მე. ეს მოვდივარ. სკოლაში მოგვიდი. დათო, მე. მე. შენ რა? ვერ გაიგე მარიკა ხო გისკა საჭმელი ძათარი მაცივარშია. რა ხოთის? ეს ნახდად გოგია რა. გოგის არ დაავიწყდებოდა მაგარი კაცია რა. ალო. დიახ. მადლობა, დიდი მადლობა. ოღონდ 40-ის კი არა, 37-ის. 37-ის. ნოდარი? რა ნოდარი? ვინ არის შოთიკო? არა ბატონო, არა უშა. ხო სხვაგან მოხდით. უკაც არა უშა. რა ლამაზი დღეა. კიდევ კაი იმ ვაჟბატონმა ეს ლეპტოპი დაგიტოვა, თორე რა გეშველებოდა? აუ თამრიცი რა კარგია. სკაიპით ველაპარაკები ხოლმე და თან ხედავ. რომელი ჯობია, რომელი? ეს თუ ეს? რომელი? ეს? მე ამ არჩვაძეების ბავშვს საერთოდ არ აქვს გემოვნება. დედამის გავს. თამრი, მოდი რა შეხედე, ნახე შემოვიდა. მოდი რა შენც მიესალმე რა გავხარდე. გამარჯობა გინცენ. მე შეგითხარი. რაო, სად ვარო? ინტერნეტ კაფეშიო. შეხედე, თამარო რა ჩამოგიტანო? რა და ჯერ გვერდზე გაიწია თქო, მიწერე. მიწერო, მოიცადე. გვერდზე გაიწიებო. აი შენს უკან ქალს სკამზე რო აქვს გადაკიდებული ალუბლისფერი მანტო თქო. კარგი თამარ უხერხულია. რა არის უხერხული დიდი ამბავი ხო ამ ხელა გზაზეა წასული. კითხოს იმ ქალს სად იყიდა და რამდენად. XX small ზომა თქო. მე დაგთარსავს ეხლა ეს. ვინ არის? ბეშაპი. გამარჯობა. თამარ? გაჩ. გამარჯობა. ეთევა. გამარჯობა. აი. რა. ხუთის ნახევარზე დილას თქვენთანაც დარეკეს ზარი? რა არიცი, ჩემთან დარეკეს და სანამ ჩავიცვი და გამოვედი, აღარავინ დამხვდა. ირაკლი მე ვიყავი. ლაშიკომ დარეკა, ირაკლი მომიკითხეო და მოიცა ქალბატონო 5-ის ნახევრამდე ტელეფონზე ეკიდე? აუ, არ მეჩხუბო რა გთხო. რას მთხოვ? დამშვიდდით დებო, დამშვიდდით. რატომ მოვედი? თამარ, დაბადების დღე. რა? შენ დაბადების დღე როდის არის? აღარ გახსოვს ხო? დაჯექი. ნამცხვარს კარგად მიირთმევდი ვაჟბატონო. არა ხა თუ რამის ჩუქება გინდა დღეს არის. მიდი აბა ნახე ერთი ჩვენი კალენდარი. სად არის ხო? ირაკლი,
რომელი უფრო მოგწონს? აი ეს თუ ეს? ეს. არა, გემოვნება კარგი გაქვს. უი! ვისი დაბადების დღე ყოფილა დღეს? ბა? ნელსონ მანდელა. ვაიმე, დღეს რა დღეა? აი დღეს ვაიმე ირაკლი ბოდიში აუ გეხვეწები არ გეწყინოს რა დღეს ტაქსის ფულის დადება მე მიწევს და 10 ლარიანი მას ესხერა 50 ლარიანს ნუ დამახურდავებინე კარგი. აჰა. მადლობა. და მე ასე წავიდე ხა? რა არა, არაფერი ვიფიქრე ხო არა აღნიშნოთ ნელსონ მანდელას დაბადების დღე ხო? სხვა დროს ძირს აპარტეიდი. აუ რა დღეშია? კარგი რა ეს იმათ ხელში კიდე კარგად არის რა აუ ქეთევა მანქანა უნდა ვიყიდო რა ჩემს გარდა ყველას მანქანა ყავს სამსახურში კარგი რა ეხლა თამრია ნუ დაიწყე წუწუნი ეხლა თიკას ყავს? რაღა თიკას ეცი ქეთინო რა? აუ იცი როგორი მანქანა მინდა აი სამსახურში თავისით რომ ატარებს ხოლმე უფ ავტომატიკა ვასა მოხვედი როგორ ხარ? რა? რესტორანში პატიშებ? ამ საღამოს არაფერს არ ვაკეთებ, ეხლავე დავკეტავ ბარს და წავედით. ცუდად ვარ. ვაიმე დამუნჯდი. ანანო დავენიძლავე 10 ნაყინის ჭამაზე. ხმა დაკარგე? ხო. მერე? მოიგე. მერე ხმა დაკარგე, ხო? ხო. მე კიდე მეკონა სადმე პატიჟებდი. შენ როგორ ხარ? რა ვიცი მე კარგად. უიცი ამ კვირის ბოლოს აქ კოქტეილის საღამოს ვატარებთ. მართლა? მართლა და შენს დაპატიჟებული ხარ? ვა. პირველად მომწერა ბიჭმა წერილი. უი, სანდრო, ირაკლისთან არ იქნებ გიშველოს. ხო. სანდრო, ბლოკნოტი. ჯერ ჩემი გული წაიღო, ეხლა ბლოკნოტი. რა ორთულესი რამე არის გავაკეთო მე არ გამარჯობა აუ თიკა სად ხარ რა აქამდე თუ მასწავლე ბოლომდე აბა მათ ჩვენი რა არის აი მოდი აიცი რა ვერ გავიგე აი ეს სად არის აგურზე უნდა დავდოთ ჯვარი ჯვარზე კარგი რაც ამარა აუ მიდი ზუმა ჩამირთა და იმას ვითამაშებ კარგი რა დროს ზუმა დავიწყოთ ახლა მუშაობა მიდი მე შენგელოდებოდი და იმიტომ არ დავიწყე მე საშინელი საცობები იყო ტაქსმა ძლივს მოაღწია აუ მიყვარს ტაქსები
რა ჩაჯდები და რაციაში ისმენ ქალაქის ამბებს. მე აქ რაღაცა დაცვასთან იყო არ შემომიშვეს რაღაც შემოწმებაო. მოკლედ ძალიან დამაგვიანდა. ეს დაცვაში მუშაობა მშვენიერია. იმ დღეს ვიყავ მაგათთან ოთახში და ხო ესეთი ბევრი ეკრანები რო აქვთ. ისეთი რამეები დავინახე რომ გავგიჟდი. რა დაინახე? რადა აპანაძე და არჯევანიძე რო ესე არიან იცოდი? არა? და სახოკიას რომ რადიკულიტის კამარი უკეთია ეს ვიცი. და ვაიმე ის გოგო რა გვარია, ვაიმე ესებულა, რომ გაიძახის დიეტაზე ვარ, რომ იმხელა ჰამბურგერს ჭამდა, ჩუმად რომ გავგიჟდი. თამარ, ოქტომბრის უწყისები სადაა? უფროს უნდა ჩაუტანო. ნახე მან დივლისთან. და სექტემბრის? აგვისტოს წინ ნახე, ხა ვეღარ მიხვდებ. აუ თამარ აქ არ არის. მიმიშვი რა. ვაიმე, აი ამ სექტემბერს, აი აქ რა უნდა? აი ამ ანაბრებს, აი აქ რა უნდა? აი ამ აგვისტოს აქ რა უნდა გამაგებინე? ამ ყავიან კოვს რა უნდა შაქარში? თამარ, ეს გუშინ დამავიწყდა მე კამერეცხა, კაი, ამას ჩავიტან და ამოვალ, ხო? კაი. ეს კოვზე ისევ აქ დამიტოვა. მე არ ვიცი ეს გოგო როგორ მუშაობდა რა სანამ მოვიდოდი. აქ რა ხდება? ეს სადაა? ან ეს სტაჟიორი რო იყო და ისადაა? არ ვიცი. მოკლედ შენი განყოფილება ძალიან ცუდად მუშაობს რა. ხო, მეც უკმაყოფილო ვარ. გონი ჯობია რომ შტატები შევამციროთ. ერთ-ერთი უნდა გავუშვათ. აი ის ეს სტაჟიორი დავტოვოთ. ისე მართალია, შტატების შემცირება მართლაც აუცილებელია. წამოდი ჩემთან. მე წარმოგიდგენია. ესენი თიკას უშვებენ და ქეთევანს მომაყვანინებენ. თიკას უშვებენ. Happy birthday to you. Happy birthday to you. ვინ არის? Happy birthday, happy. ვინ არის? ვინ არის? ვინ? მე ვარ. შემოდი. ეგ მივხვდი რომ შენ რა არის? რა სანდრო? შენ ძმა ყავდა? სანდრო, ნახე? ტა-ნა-ნა-ნა-ნა. კარგი. ბოდიში. მაპატია, რა მოგივიდა? რო გადახვალ გააჩერე? ნაყინი ჭამე? ხო, სანდრო, ეხლა ისეთი სიცხეები მიეწყო, რომ ნაყინი უნდა გეჭამე. რა გაცინებს ირაკლი ვერ ვლაპარაკობ. ნუ, სანდრო, ახლა შენ რო ვერ ვლაპარაკობ, ეს ცუდი შენთვის არ არის. ძალიან კი ვაყლი.
ჩვენ ასე მოვილაპარაკოთ. როდესაც გინდა მითხრა, ხო, სანდრო, აი ესე დამიქნიე თავი. ხო. ხო. როცა გინდა მითხრა არა, აი ესე გაიქნიე. ხო, გაიქნიე? არა. გაიგე სანდრო? გავიგე. კარგი, რა მოგივიდა სანდრო, დაწყნადი, შენ ხა გონია ლაპარაკო? არა, შენ ხა კი არ ლაპარაკობ, შენ ხავი. ხავი, დღეს ბარსელონას თამაში არ დამავიდა. კარგი, დამშვიდ მაბადია, ბოდიში, კარგი, დაწყნადი და დამიწერე რა გინდა. მიდი, გერასიმ, მიდი. მეშველება რამე? კითხვის ნისანი მიშვი. ნუ ახლა საერთოდ არ ვიცი სანდრო გეშველება თუ არა. მაგრამ რაც შეეხება ხმას და ყელის ტკივილს, მე გიშველი, რამდენიმე წამალს გამოგიწევ, ხო? რა სანდრო? შენც ხმა დაკარგე ირაკლი? სანდრო, წარდი შენ გირჩევნია, ეს წამლები იყიდე. ხო? და ორ დღეში კარგი წავალ წამლებს ვიყიდი. წადი იყიდე და ორ დღეში კარგად იქნები. ისე შენთვის დღეს ისტორიული დღეა სანდრო. რამდენი ხანი აქ ხარ და ერთი სისულელი არ გითხოვს. ნუ, თუმცა ამდენი სისულელი არც დაგიწერია არა. სანდრო, რა მინდა ესე გითხრა? ამდენი წერილი ჩემთვის მარიკასაც კი არ მოუწერია. კარგი, ნუ ჩაბჟიმდი, კარგი. სანდრო, რა მაინტერესებს იცი? თიკა ნახე დღეს? ხო თუ არა? არა და დღეს გაქვს საუკეთესო შანსი რომ თავი მოაწონო რა. ისევ სანდრო თუ გამამხიარულებს რა. ბიჭო. აი. ბატონო. ხო დედა. მადლობა დედიკო. დიდი მადლობა. კი, მარიკა მაღაზიაშია დედა, რაღაცეები ამოაქვს. ხო, მომილოცა დათო, მაგრამ საჩუქარი ოთახშიც კი ვერ შემოეტია. ხო დედიკო, დებმაც მომილოცეს. კარგი. თანამშრომლებმაც დამირეკეს. მადლობა დედიკო, დიდი მადლობა. კარგი. რა ლამაზი. და მოიცა, შენ რო უთხარი რა პრობლემაა? მე თვითონ დავაგებ მეტლახს და მაგაზე რა გითხრა ირაკლიმ? ირაკლიმ მითხრა, ახლა ყინვები იწყება, რემონტის გაკეთება არ შეიძლებაო. წამოდი თუ გინდა ბაკურიანში დავისვენოთ. აი რა მაგარია. რა? მიცე, შენ და ირაკლი ბაკურიაში მიდიხარ? ხო, ვაპირებთ. აჰა. და მე სახლს ვისუტოვებ? შენ და დედა ჩემს. ირაკლიმ თქვა რომ მეწოდინება, რომ დათო შალოვნასთან ერთად არისო, გაცილებით კარგად დავისვენებ. აბა. სანდრო როგორ არის? კარგად რა იყო? რა ვიცი, ცოტა ხნის წინ შემოვიდა და ცოტა ვერ იყო. მოიცა, ეხლა სწავლობი შენ ეხლა შეამჩნიე რომ რა ჭირდა? ყელით კიოდა. ანანო, 10 ნაყინი უჭამია ამ სიცივეში. აი, მე ბამბის ნაყინზე უთხრა. სხვათა
შორის დათო. ყოფილი ცოლი იყო შენი ცოტა ხნის წინ მოსული აქ. რა? მოიცა კიდე ფეხმძიმედ ხო არ არის? არა, დაჯექი, ანუ დაჯექი. ერთი ლუდი მომიტანე რა. დათო იცი რა გამახსენდა? ბათუმში რო სწავლობდი და მირანდა დიასამიძე რო გიყვარდა გახსოვს და მოფერება რო გინდა და თმებს წიწკნიდი. ვაი, მე დათო იმასაც თმებს წიწკნიდი. აი, ლუდი მომიტანა, მადლობა. სიყვარულზე საუბრობდით? ხო, მოდი დაჯექი შენც. აი, ცით მე რას ვფიქრობ? ყავა თუ შეიძლება. კაცრა. მე გახსოვს მირანდა მლეკვი რომ გაჩუქა და მლეკვა რო დაგკბინა. აი მე მართლა დათო, ლეკვი ყავდა? არა, ლეკვი სახელი ერქვა თორე ისე დიდი ძაღლი იყო. დათო, მე კიდე იცი ბავშვობაში საფელში მყავდა კურდღელი, ხო? მაგრამ მე ეცი ბაბუა ჩემათქო რომ ესო ბევრ ჭამს ამას ვერ შევინახავთ და გასუქა და ახალ წელს ტყეში გავუშვა თავის მეგობრებთან. კარგია, სახლში როცა ცხოველი ყავს. ტყეში გავუშვა. კი, გავუშვა. ხო, ცხოველის კარგია, ხო? აი, კუ ძალიან მაგარია. თან ძალიან საყვარელია. თან თუ დაგივარდება არ ტყდება. აი, კი, კარგია, მაგრამ ის არ შემოუშვებს. ვინ? ის. ვინ ის? დიდი. ვინ დიდი? სუქანი. კაი, სუქანი. ვინ სუქანი და როხა ბუჰე გულივერა პროფესორა შურიკა განიერა მუცელა მეშაპა ისე სიყვარულზე ლაპარაკო. არა, ცხოველებს. იცით, მე ოქროს თევზი მყავს. ავიცით რა საყვარელია. სახელიც დავარქვე. ვაი, რა ქვია? რა ქვია? ანდრო. რა? ანდრო. რა? სანდრო. უნდროს დავარქვი სანდრო. კარგია. რატო თევზს დავარქვი სადზე? რა ვიცი, გავს. გავს. უნდრო გავს სანდრო. კარგი. მე დათო, მოდი იადონი იყიდე. ხო, იგალობებს და ჩვენ სიყვარულს გაალამაზებს. მართალია, ეგ იყიდე და ორი მაგარი შენაძენი გამოგივა. დაიჰაცუ კუორე და იადონი. ეს რა განცხადებაა, თამარ? რატომ მიდიხარ, ვერ ხვდები, რამე მოხდა? კარგი რა თიკარა. მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის. თეატრი უნდა ამერჩია. ეს დებეტი, ბალანსი, კრედიტი არ არის რა ჩემი საქმე. მე უფრო ანტიგონე, ჯულიეტა, ოფელია. მიდი მოაწერე მაგას ხელი და შევუტანი ვაჟბატონს. კარგი რა, თამარ, უკვე გაერკვე ყველაფერში და ახლა მიდიხარ? თან თეატრში უკვე აიყვანდნენ ვინმეს. მე რა სახლში წავალ, ლიფტის ფულს ავაგროვებ, ბავშვებს მოვამზადებ გიტარაში. მარიკასთან შევალ და რაღაცებს გამოვიტან. საქმის მეტი რა არის თიკა. ცოტა მაინც მოგეცადა. შემდეგ კვირას გოგოები ვქეიფობ და შენც იქნებოდი. K-pop-თ? არა, ვერ მოვახერხებ. იცი, აი ამ კაქტუსს დაგიტოვებ და მოუარე. მაგას ისედაც მე არ მოვლიდი, წყალს უსხამდი ხოლმე. ამას წყლის დასხმაც უნდა? უი, ხო, თიკა, აი ეს სია ნანუკას დაბადების დღის, ხატიას დარჩა დასადები მარტო. თამარ, მე რა უთხრა გოგოებს კვირას რო არ იქნები? უთხარი რომ შვებულებაშიაო. არა, დააწინაურეს და სხვაგან გადაიყვანეს, თქო. მაგრამ დაიჯერებე. თამარ, რა უთხრა გათხოვდა და მაგიტო არ დადის სამსახურში, თქო? მაგას საერთოდ არ დაიჯერებენ. მოაწერე ხელი? არა. თამარ, კვირას ქეიფზე მაინც მოდი რა, გოგოებს გაუხარდებათ. კარგი რა, ნუ მაღიზიანებ, თიკა. იცი რა, რამდენ ხანში იწყება თათბირი? 10 წუთში. ხო და დაველოდები, სანამ თათბირი არ დაიწყება. სულაც არ მინდა დაინახონ, როგორ მიდის სამსახურიდან თამარ ღლონტი.
მოაწერე ხელი. კარგი რა თამა. ეხა ამიხსენი რატომ მიდიხარ? გეხვეწები მითხარი. აუ, კარგი რა, კარგი. აუ, სანამ წავალ ბოლო ზუმას ვითამაშებ რა. თამა. ბატრო ზუმა მითხარი. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად. თიკაკი კარგად არის, მაგრამ აი მე გადავწყვიტე რომ რა. ისა, ცოტა ხანი უფროსის გარეშე მოგიწევთ მუშაობას, სანამ ვინმეს დაამტკიცებენ. გიორგი? გიორგი გავათავისუფლეთ. წავიდა. და ჩვენ თქვენ ჩვეულებრივად გააგრძელებთ მუშაობას. აბა თქვენი ცით წარმატებები. დიდი მადლობა. კერგი გენეცი. თამა. გაიგე? გიორგი გავუთავისუფლებიათ. თიკა აუ. მომავალ კვირას გოგოები ვქეიფობთ და შენ რა სიზა? საღამო მშვიდობისა. ოი, მოხვედი ირაკლი. ვა, როგორ ახარ ირაკლი? აი, რუშ მოხვედი? მარიკა, ბატონო, რა რიცხვია დღეს? 29. მე? რა მერე? არა, არაფერი, ძველი ხო არ არის გაზეთი თქო. აუ მარიკა, მაგრამ მაინტერესებს წამარა მანახე. წამოდი. წამო. შედი. რა ხდება უშტანაირად მაგაზინში? რა სცემენ? პედაგოგებს ხელფასი მოემატებათო და მართლა? ძალიან კარგი, ძალიან კარგი. გამიქრათ. ირაკლი რა. აი, ბატონო, ირაკლი, გილოცავ დაბადების დღეს. და მე მინდა შენ აი ეს საჩუქარი გადმოგცე. არა როგორ გეკადრებათ, ასეთი ძვირფასი საჩუქარი. აი, როგორ შეწუხდით? რას ლაპარაკობ, ბატონო ირაკლი? რა შეწუხება? თან მოგიხდებათ, ვიცი? არა, მე ამ ერთი წუთი ბატონო ირაკლი. ბატონო. ხო, შალოვნა, ეხლავე დაუძახებ მარიკას. დიდი მადლობა შალოვნა. დიდი მადლობა. თქვენ რატო არ მომბრძანდით? მარიკა სტუმრებს აცილებს. სტუმრებს ხო იცი ხოლმე შალოვნა რა ხდება ჩვენთან ამ დღეს. ხო. კიდევ ერთხელ მადლობა შალოვნა. დიდი მადლობა რომ მოვა მარიკა დაბრუნდება აუცილებლად ვეთქვი რომ დაგირეკოს. კარგი, კარგი შალოვნა. შალოვნა. ირაკლი რა. ირაკლი. ხო, ნახე, წინა თვეში დენის გადასახადი რამდენი მოვიდა. ცოტა ეკონომიურად რა. აქ ჩავაქრო, ხო? ესე იგი 37 წლის გავხდი და საკუთარ სახლში გაზეთი ვერ წამიკითხავს რა. მარიკუნა
მე კიდე მეგონა არავის ახსოვდა. იცი რა გიყიდე? რა უყიდე მარიკა? მე მომეცი ხო მარიკა? გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სულ კარგად ყოფნას შენ ოჯახის წევრებთან ერთად. ის შენი ოჯახის წევრი, იცი რა კაი ადამიანია. იცი რა მოსიყვარულეა. ხოდა მოსურვებ იმ შენ ოჯახის წევრს სიკეთეს, ბედნიერებას, წინსვლას სკოლაში, პირად ცხოვრებაში. ანანო, მიდი მარიკას მიეხარ. მადლობა ანანო. სანდრო, აი ეს არა შეწუხება ვერ მივხვდი. პროფესორო ირაკლი გილოცავ დაბადების დღეს. დიდი მადლობა სანდრო, რატო შეწუხდი. გილოცავთ შედე ჩემი ლაშიკო ხო ერთი ზომის პერანგებს იცვა ხო დაი გილოცავთ ჩვენგან დიდი მადლობა. ამათ ისე გაეჭიმათ ის ამბავი რომ მე იმას სხვას უყიდე მე კიდე იცი რამდენს ვერ ვიმლობდი დათო მეგონა არავის ახსოვდა რა მოიცა შენ მოიფიქრე ეს ყველაფერი არა მე რატომ უნდა მომიფიქრებინა ანანო მე მომიფიქრე ირაკლი დიდი მადლობა ანანიკო ეს დაბადების დღე არასდროს დამავიწყდება რა მოიცა შენ მოგეწონა აუ ძალიან მაგარია დათო არ გეწინა რა მეწინა დათო პირიქით მაშინ მე მომიფიქრე აი ოჩახ დათო რა მაინც ხელოვანი ხარ რა ირაკლი თო მეც მაქვსეთის რაღაცა საჯუქარი აი ხა პირველად ვიფიქრე ჩემს მანქანას ვაჩუქებ მეთქი მაგრამ მე მივხვდი რომ შენ იმ მანქანაში $1200 გადამხდელი არ ხარ თუ ხარ არა ხო ხოდა ამიტომაც მოწეხავე ირაკლი ლაშიკო არ მოგენატრა რას ამბობ თამა როგორ არ მომენატრა მე დაურეკე და მოგილოცავს შენი ძმაკაცი ეგ არის და მართალი ხარ თამა როგორ არ ვიცი ტელეფონის ამიკრიფე ხო ვა მარიკა ეს რომელი ღვინოა გოგიმ გამოგიგზავნა რა ეგონა რომ მართლა არ მახსოვდა გოგი რა მაგარი კაცია რა გავიდა ალო ლაშა ხო მე ვარ დიდი მადლობა ლაშა დიდი მადლობა მან რა ხდება ხო ყველაფერმა კარგად ჩაიარა არა ლაშა შენ ამაზე არის დარდო ამათ რა უჭირ შენ თავს მიხედე ჩემი ლაშიკოა დამოლაპარაკე და ეწუთი მოიცედი ალო ლაშიკო ხო როგორ ახარ ლაშიკო ლაშები სად ხარ კიდე ვინ არის სასტუმროში ვარო და კიდე ვინ არის მარტო ხარ ლაშიკო თუ კიდე ვინია მან მოიც არის ის ეკითხავი ყובה როგორი გაქვს ლაშიკო ყובה ირაკლი მოდი აქედა გაჩუქე ვა დათო აი ვაიმე მარიკა ირაკლი უთხარი მაგას რომ მე მეშინია გნელების მეშინია მღნელებს გაიყვანეს ირაკლი მოაშუნა რა მოაშორე გიქაკეთ გიშინია ირა აი გამოსტა ვაიმე არ მაინტერესებს. იცი რა ქვია მაგ? ოთარი, ოტო. სასიამოვნო. დადი, აივანზე გაიყვანე იქნებ. სულთა ხაენია სიამოვნო. დადი, სულთასთან მოდი ყველა. ანანო რა ზიხარ ვერ მიხედავი მას. კარგი ლაშიკო, კარგი აბა კარგად რა არის ეს ვერ გავიგე რა ტელეფონია სიტყვა ვერ გავიგე რა უკაცრავად ქეთევან უახლოეს მომავალში ვიყიდი ახალ ტელეფონს ახლა მაპატიეთ სამოჯექი ბარიკნა ული გამის ესე იგი
გავავლეთ. ნუ რადგან ყველა შევიკრიბეთ, მე მინდა ერთი მნიშვნელოვანი მადლობა სანდრო. ფრიად მნიშვნელოვანი სადგეგზელო შემოგთავაზოთ. ჩემო მარიკუნა. ჩემო დათო. სანდრო. ჩემო ქეთევან და თამარი. ჩემო ანა. ოთო? ოთოც. აი ამ ჭიქით. მოდი, მეგობრობას გაუმარჯოს. ალო. გოგი. მე ვარ. როგორ ხარ? გოგი, მადლობა მინდა გითხრა, რა კარგი ღვინო გამომიგზავნე გუშინ. არა უშავს გოგი, არა უშავს. კარგი იყო რომ შენც მოსულიყავი, მაგრამ აბა რას იზავდი? ორად ხო არ გაიჭრებოდი. ხო, დათო იყო თამადა. ჩემი მარიკას ბიძაშვილი. ხო, მაგრამ მალევე დათვრა და მერე თამარმა გააგზელა. თამარ ღლონტმა. ისე კარგად ითამადა, გოგი, ერთი პირობა დავეჭვდი რომ კაცი ხო არ არის თქო. თან ხო ვერ ხოვდება ეგ. გოგი, რა მინდა გითხრა, იცი? გოგი, შენი მეზობელი როა ის ხანში შესული ქალი? აი, ბავშვობაში სიგარეტებს რო პარავდით. ო? დეიდა შურა. შურა დეიდა. ეგ კატას კიდე ყიდის? რაღაცაში დამჭირდა.